Ahoj, sporty se chalím, aby zarmat byli aspoň zopak sakartvelos moči dávat na krámat pilíši mým dinar Evropské čempionáty s měřit ge ori medli dás rola u magleše sinji žilda taus palistelit moči dávat a šoris or moči tat chut med kilogram co jen kategorie že Georgi Edišera šul madaim sahura samot kilogram šiky brinja os medals Vladimir Hinčiga šuli dáje opla. Საქართველოს ნაკრებმა მოჭიდავეთა შორის ევროპის ჩემპიონატის მეორე დღე ორი მედლი დაასრულა. კონტინენტის ჩემპიონი თავისუფალი ჭიდაობის 55 კილოგრამამდე წონით კატეგორიაში გიორგი ედიშერაშვილი გახდა. საქართველოს ნაკრების უმსუბუქესმა წევრმა ფინალში ბელარუსი ვლადისლავ ანდრეევი სამპერიოდიან დაძაბულ ბრძოლაში დაამარცხა. პირველი პერიოდი უქულოფრით დასრულდა. ანდრეევმა ბურთულის ფერის უპირატესობა მიიღო და დაწინაურდა. მაგრამ ედიშერაშვილმა ჯერ მეტოქის გაფრთხილებით მიღებული ქულით გაათანაბრა პერიოდების ანგარიში. გადამწყვეტ ორ წუთეულში კი 2-1 მოიგო. ფინალამდე გიორგი ედიშერაშვილმა აზერბაიჯანელი იაშარ ალიევი, ფრანგი ელ უარაკი და რუსი არტიომ გებეკოვი დაამარცხა. ქულებზე გავიარეთ აქამდე და ყველაფერი გავაკეთე მაქსიმუმი ეს ევროპის ჩემპიონატი საქართველოში მომიღო. ქართველებს ყოველთვის ყავდა და გვეყოლებიან დიდი ფალავნები და გიორგიმ თავისი ოქროს ასოები თავისი გვარი და სახელი ჩაწერა მე მგონი დაისტორიაში. კი, ნამდვილად ვითუღეთეს ამ ხალხს ეს სიხარული აჩუქა. დიდი მადლობა შემჩნეულებს. 60 კილოგრამამდე წონით კატეგორიაში მოჭიდავე ვლადიმერ ხინჩეგაშვილმა ევროპის ჩემპიონატი ბრინჯაოს მედლი დაასრულა. რეპეშაჟის ფინალში ქართველმა სპორტსმენმა თურქ მუნირ რეჯაპ აქტაშ პირველი პერიოდი 3-1 მოუგო. მეორეში კი 6 კულა 55 წამში აუღო და ვადაზე ადრე გაიმარჯვა. რეპეშაჟის ფინალში ხინჩეგაშვილი ძირითადი ბადის ნახევარფინალიდან გადაერთო რუსეთის ნაკრების წევრ ოსტაპ სათთან წაგების შემდეგ. იქამდე კი ესტონელ ალექსეი ბასკაკოვს და აზერბაიჯანელ გაჯი ალიევს აჯობა. ჩემი გადმოსახედია შემეძლო ფინალის ჭიდაობა. მაგრამ ეს დიდი ჭიდაობა და აქ პატარა შეცდომებს არავინ არ ელემენტარულ შეცდომასაც არავინ გაპატიებს. მე დაუშვე შეცდომა და დავისაჯე ამის გამო. ვივარჯიშებ მეც და შევეცდები გავახარო. ამანდელის მედალები და შევაფასებ. ავიღეთ ერთი ოქრო და ერთი ბრინჯაოს მედალი, მაგრამ ლატოს მართლა შეეძლო ოქროს ხოლა საქართველოს ნაკრების მისება 74 კილოგრამ წონით კატეგორიაში დავით ხუციშვილი დაიცავს, ხოლო ყველაზე მძიმე 120 კილოგრამამდე კატეგორიაში გენო პეტრიაშვილი იასპარეზებს. ოთარ ჭელაძის იუბილე ქართველ მწერალს პოეტს პროზაიკოს დრამატურგს